მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ CS:GO skins-ზე გვართ, სადაც დეპოზიტი გვაქვს $997 დოლარი. წინა ვიდეოში ხო ბევრი წავაგე, მაგრამ არა უშავს, დღეს რაღაცა საიახელები გვაქვს, ამებს ყველაფერს შევხედავთ, გავხსნით, ვნახოთ რა გამოგვივა. პრომო კოდი არის AIZ00, აი აქ უნდა ჩაწეროთ 00 და ამას როდესაც გამოიყენებთ და გერიცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10%, 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე, ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც ეს ორი სკინი არა და არ გათამაშდა. იმენა ვიღაცას ელოდება გიჟივით, მაგრამ არ ვიცი ვის. ორი წესილი ვკიდე ამას, ერთი ამას. 3 დოლარი არის მინიმუმ დეპოზიტი და რო დაადეპოზიტოთ 3 დოლარს, რენდომად შეიძლება ესეთი ორი სკინი მოიგოთ. გისურვებთ წარმატებებს. სანამ ეხლა кейსების გახსნაზე გადავალთ ხალხო, ორი სიტყვით გეტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ, ან გადაცვალოთ სხვა სკინებში, შეგიძლიათ შეიძინოთ სკინებიც და ტრეიდზე გვაქვს პრომო კოდი 00, სადაც 35% დანამატი გაქვთ. ხო, რაღაცა ძალიან ბევრი ვილაპარაკე, ხო, რაღაც არა უშავს. კაი, ეს რაღაცა დაემატა ხალხო, მაგრამ ჯერ კარგად არ ვარ გარკვეული. შემდეგ ვიდეოებში უფრო უკეთესად აგიხსნით და ვნახოთ რა გამოგვივა. დაელოდეთ, კაი რაღაცები იქნება, აქაც გათამაშებები იქნება, ესე პროსტა რენდომად და უფრო მარტივი იქნება კიდე რაღაც გათამაშებები. ხო, წავედით ახლა кейსებში. მოდი ვნახოთ ეს რა არის. To try to find hidden case in the banner. როგორ უნდა ვიპოვო? აი ეს კრიშკა უნდა დანა რა. აბა, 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 აბა. აჰა, დანა და რა? ყუთი გავხსენი, აა, დანით გავხსენით ყუთი. იპა. დავაი, სამი ცალი ესე. 45 დოლარში აბა რა დავაგდეთ? 12 დოლარი საშინელება. კაი, ეს საშინელი кейსი აღარ გვინდა. მოდი გავხსნათ ეს ორი ცალი. 40 დოლარში აქ რა დავაგდეთ? საშინელები кейსი, აბა აქაც ორი ცალი ეს. რა ბიჭო? აა ეს X-ray-ია. 100 დოლარში 27 დოლარი. ესეც საშინელება. მოდი ამ кейსებს შევეშვათ. კარგი, ეს რა არის? ეს აი ეს ვიცი რაც არის, არ გვინდა. ეს მე მეორე რა იყო აქ, ეს რა არის? ესეც იგივეა, ჰა, ორი ცალი გავხსნათ ჯანდაბას. ესეც არ მოგვწონს. კაი, დივანი გავხსნათ აბა. აუ, ორი ცალი უნდა გავხსნა ხალხო. რაღაცებს რასაც ვხსნი, ორ-ორს რო ხსნი, მერე უკეთესად მიგდებს, მე შევატყვე. კაი. რა გავხსნათ? მოდი ლუნარი გავხსნათ ორი ცალი. ეს დავაგდე და GG, აი, პროფიტ. რამდენი პისტოლეტია? კარგი, მოდი გავხსნათ ელეგანტი სამი, არა სამი არა, სამზე არაფერს არ აგდებს, ორზე აგდებს ხოლმე უფრო ვიდრე სამზე. სლეიტი. ესეც საშინელება. აბა ინფერნალი გავხსნათ ორი ცალი. რა ფასებში გვაქვს ესენი აბა? 7, 18. ცუდია. ანარქია ერთი ცალი. რა ღირს ეს? 32. ცუდია. რადიოსტანცია ორი თუ ერთი, ორი დავაი მიდი. თუ დაგდება, დაგვიგდე რამე. რამე დამიგდე. 20 39. კაი, ჩემ кейსს მოვადექით, მაგრამ ორ ცალს ეს ძალიან გაგვექცევა ფულში და მოდი ერთი გავხსნათ. ამ ფამასმა იმენა შეგვიკიკინა. ეს რა ღირს ერთი ეს დაგერები? 200. არც ეს არ ღირდა ძალიან ძვირი. ეს რა кейსია? საშინელი кейსია ეს. კაი, სად დავპროფიტეთ ეხა? აბა ეს ვცადოთ. კალაშა რო დავუგიდო, მე ძალიან კმაყოფილი ვიქნები. კაი, სამი ცალი და всё, ერთი. ორი. მესამედს ბარემ. დამპალი ღორია, არ დაგვიგდო ის კალაში, რომელიც ჩვენ გვინდოდა. კარგი, მოდი ჩვენ ეხა რა გავხსნათ, იცი? ერთხელ ეს, ვაიმე 67 დოლარი დაგვრჩა. Desert Eagle, რა ისაა ხარისხი ეს? მშვენიერი Factory New. 163 დოლარი. კაი, მე ხა 3 დოლარიანს გავხსნი და ერთ რადიოსტანცია, კი არა, 3 დოლარიან სკინს გავყიდი და რადიოსტანციას გავხსნი ერთ ცალს. აბა რა გვაქვს ყველაზე იაფიანი? აი ეს 7 დოლარიანი მოდი გავასუხაროთ. რამდენი დოლარი გვაქვს? ვაიმე 400 დოლარი გვაქვს მარტო ხალხო. ძალიან ცუდ დღეში ვართ დღეს. არ გაგვიმართლა. ერთი რადიოსტანციაში იქნებ დავაგდოთ რაღაცა 2000, 2100. ო, აქაც არ დაგვიგდო. აბა ეს აქ 1 დოლარი. აპგრეიდი. არ შევაგდებდი არა და ამის დეი დავად. მარჯვე ვაგდებდი ხალხო. 2x. კაი, ეხა უკვე. ეხა ნახეთ რა შვები ხალხო. ამას 2x-ში ხო ვაგდებთ უეჭველი მარცხნივთან, ხო, ეს დავარდა. ბიჭო, ხო სწრაფად დაიწყო დატრიალება, რატო გაჩერდა მარჯვნივ? მეთქი დავაგდებდი, მერე გავაყიდდი, case battle-ში შევიდოდი. და ერთ მაგარ 500 დოლარიან battle-ს გავაკეთებდით, ხო, მაგრამ არ გამომივიდა. მაგრამ შეიძლება თქვენ გამოგივიდეთ. ნახავთ. დალაიქეთ ეს ვიდეო არ გამოიწერეთ. აღწერაში ჩემი პრომო ლინკი არ იქნება, მაგრამ აი აქ რო ზერონოს ჩაწერთ თქვენ. ყველაფერი უკვე გააქტიურდება მაგით. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს, გათამაშებაშიც არ დაგავიწყდეთ მონაწილეობის მიღება ხალხო. აგერ გვაქვს ორი სკინი, 3 დოლარი მინიმუმ დეპოზიტი. გისურვებთ წარმატებებს. პრომოკოდი ზერონო რა, მოიცა ერთ წამით ფული არ გვაქვს. 10x მარცხნივ. ეხა დავაგდო მარცხნივ. ეხა რაღა დროსია შენი დედავადი. ხო, მოკლედ სულ ეს იყო. პაკა.